მე არ ვაფასებ ჯერთი რომ დავიწყოთ დასაწყისიდან CSGO-დანაც ველოდებოდი ისეთ გადაწყვეტილებას, რომელიც იქნებოდა კანონის შესატყვისი და აღსრულება კანონის, რომელიც ძალიან ნათელი არის და არანაირ ინტერპრეტაციას არ ექვემდებარება. ამიტომ მოლოდინი მაქვს ყოველთვის დადებითი ვიტყოდი და ასევე ველოდები, რომ სასამართლო იტყვის სამართალს და რაც კანონში წერია, იმას აღასრულებს. მე ასევე ველოდებოდი ხელისუფლებისგან, რომ რადგანაც მათ აღებული აქვთ პასუხისგებლობა და არაერთხელ ნათქვამი, რომ ეს არჩევნები იქნება ყველაზე უფრო სამართლიანი, კონკურენტურანი, რაც ყოფილა საქართველოში ამ ბოლო ყოველ შემთხვევაში პერიოდში, მათგანაც ველოდებოდი, რომ იქნებოდა კანონის მიმართ ნათქვამი, რაც არის სიმართლე და რაცაც მოითხოვს კანონი. და აქ გამიკვირდა, რომ აშკარა უკანონობაზე, რაც ჩაიძინა CSGO-მ, რეაქცია არ ყოფილა. როცა ყველა სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებისგან თქვენს ნახეთ განცხადებები, საერთოდ საზოგადოებაში ასევე, ვინც კითხულობს და ვინც არ კითხულობს კონსტიტუციას, ყველას აქვს იგივე შეფასება, ასევე უცხოელი ექსპერტები, და ამის შესახებ მინდა ვთქვა, რომ დამიკავშირდნენ დღეს ვენეციის კომისიის წარმომადგენლები და იმათაც ძალიან აინტერესებთ ეს შექმნილი სიტუაცია, და არა მხოლოდ მათ, ხო იცით, რომ შევხვდი ასევე ამერიკის ელჩს, ევროკავშირის ელჩს და სხვა ევროკავშირის ელჩებს კოლექტიურად. და ვენეციის კომისია რო დამიკავშირდა, მათ სჭირდებათ ოფიციალური ხელისუფლებისგან მოთხოვნა, რადგანაც ისინი კავშირში არიან არა სამთავრობოებთან, არამედ თვით სახელმწიფოებრივ სტრუქტურებთან. და ამიტომ მე მივმართავ დღეს და წერილსაც განმოგცემთ, მე მივმართავ ორ სტრუქტურას. ერთი არის იუსტიციის სამინისტრო და თეატულუკიანს, და მეორე არის ადამიანთა დაცვის კომიტეტი პარლამენტში, და ორივეს მივმართავ, რომ მიმართონ ვენეციის კომისიას და მოითხოვონ მასგან მათი ოფიციალური შეფასება. ასევე ველოდები ამ დღეებში, ანუ ხვალ ალბათ, ან ზეგ სასამართლოს სხდომას და იქ მივალთ ჩვენ და ჩვენი მხარდამჭერები. რაშო შე საქართველოს გზა. თუ არ დააკმაყოფილდება პარტიისგან თქვენ არასუნდაროდ გასაჩივდება ეს გადაწყვეტილება. ცერები ვერ გავიგე თქვენი კითხვა. თუ არ დააკმაყოფილდება საჩელი, რასუნდაროდ შემდეგი გეგმები რა იქნება? არაფერი გეგმები არ არის, კანონი უნდა დააკმაყოფილდეს. ჩვენ არ ან ვცხოვრობთ დემოკრატიულ სისტემაში, ან არ ვცხოვრობთ. თუ კანონი არსებობს ამ ქვეყანაში, ჩვენ აქობამდე ყველა ამბობდა, რომ სასამართლო და სამართლიანების აღდგენა ვერ შედგა ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ სასამართლო იყო სააკაშვილის წნეხის ქვეშ და წინა რეჟიმის, რაც ყველამ გავიარეთ და ყველამ ვიცით ეს რას ნიშნავდა. მე ჩემი მაგალითით და მთელი საზოგადოება ამას უყურებს, და მთელი საზოგადოება ძალიან კარგად ხედავს კანონი რას ამბობს და რამდენად და რაოდენად კანონის დარღვევა არის. ხვალ დასმული არის კითხვა არა თუ CSGO როგორ აფასებს, და უკვე CSGO-მ ძალიან ცუდი მაგალითი მოგცა მომავალი არჩევნებისთვის. ანუ CSGO თუ ვერ კითხულობს კანონს და ვერ ასრულებს კანონს, ეს საკმაოდ უკვე დამაფიქრებელი არის მომავალი არჩევნებისთვის. ხვალ არის, ან ზეგ,
შემდეგი ტესტირება, ანუ ჩვენ გვაქვს სასამართლო თუ არა გვაქვს სასამართლო. ამიტომ ვამბობ, რომ მე ველოდებოდი ცოტა მეტ ჩარევას ხელისუფლებისგან, არა იმისთვის, რომ მე რამე გამონაკლისი გამიკეთონ, ან მე რაღაცა ცვლილება მომარგონ, როგორც ხდება ზოგიერთებისთვის ამ ქვეყანაში. მე მოვითხოვდი მათ ჩარევას იმისთვის, რომ დაამტკიცონ, რომ მათი სიტყვიერი განაცხადი, რომ ეს იქნება სამართლიანი არჩევნები, არ არის მხოლოდ როგორც მიჩვეული ვართ წინა რეჟიმისგან, არამხოლოდ სიტყვიერი განცხადება და ფასადი, არამედ რეალურად ახლა შევედით ახალ მდგომარეობაში, სადაც კანონი კანონობს, სასამართლო სასამართლოს. და ხვალ ვნახოთ რა მოხდება, რამდენად ჩემი ძალიან სერიოზული იმედი და არამხოლოდ ჩემი იმედი, არამედ იმედი მთელი საზოგადოების, რომელიც ერთი წლის წინ ოცნებობდა, ეს ოცნება ტყვილი იყო და არაფერი არ იყო, თუ ჩვენ შეგვიძლია ვენდოთ დღევანდელ ჩვენ ინსტიტუტებს და პირველ რიგში სასამართლოს, რომელმაც უნდა თქვას კანონი. აქ იწყება დემოკრატია. მე შეიძლება სხვა რამეც თქვათ დემოკრატიაზე, მაგრამ აქ იწყება. და ეს არის მოთხოვნა არა ჩემი პირადი, და ეს კი არ მეხება მე, თქვენ რა გეგმები გექნებათ ხვალ. აქ ლაპარაკებს ბევრად უფრო სერიოზულ საკითხზე, რომელიც ეხება ქვეყანას. ანუ ჩვენ საიტკენ მივდივართ, თუ კი ერთი წლის თავზე, ასეთი მარტივ საკითხზე, რომელსაც ქვია, ვის აქვს უფლება ამ ქვეყანაში რომ იყოს კანდიდატი და ვინ იქნება რეგისტრირებული. ამ საკითხზე არის რაღაცა ხელოვნური შეფერხებები, ვითომც იურიდიული არგუმენტაცია, რომელიც არ უძლებს იურიდიულ განხილვას. ეს, მე მგონი, ყველასი საზრუნველი არის და ყველასთვის ძალიან ისეთი გზავნილი, რომელმაც უნდა დაგვაფიქროს და მე მაფიქრებს მაგალითად. დიახ. იმ შემთხვევაში თუ კი თქვენ დაიმარჯვეთ არჩევნებში და დაგეგმოთ საქართველოს დიახ, ერთხელ, ორჯერ, სამჯერ. მე მგონი, მე არ მიმიჩვევია ამ ქვეყნის საზოგადოება იმაზე, რომ მე არა ვარ პასუხისმგებელი პირი, ან რაღაცას რო ვამბობ, არ ვაკეთებ მერე. მე არ მგონია, რომ ტყვილებს ვიძახდე, არ მგონია, რომ შემჩნეული ვიყო ტყვილებში ვინმესგან იმის მერე, რაც შემოვედი ქართულ პოლიტიკაში უკვე 9 წელზე მეტი არის. ამიტომ მე არ მესმის კარგად, რატომ ჩემს მიმართ ეს ელემენტალური ნდობა, სხვათაშორის, რომელიც არ უნდა იყოს ცესკოს ნდობა, არამედ ჩემი ამომრჩეველის. მე მასგან ველოდები, რომ ეს ნდობა გამომიცხადოს და მას ჯეროდეს, რომ მე ყველაფერს ვიზამ, რაც უნდა გავაკეთო, როცა ვიქნები არჩეული. მაგრამ რატომ არის, რომ ჩემს მიმართ არის უნდობლობა და ამ დროს პრემიერი გვეუბნება, რომ მას უნდა ვენდოთ, როცა ნიშნავს პრეზიდენტს, მას მის მეგობრებთა შორის, მას უნდა ვენდოთ, ვინც დანიშნავს ხვალ პრემიერად, მას უნდა ვენდოთ, რომ ზეგ საქართველო გაბწყინდება და ყველაფერში მის მიმართ უნდა იყოს ნდობა. და თურმე მე, როცა ვტოვებ ყველაფერს უკან და მოვდივარ ასეთ ძალიან რთულ მარტოხელ ადამიანისთვის ჩემ დღევანდელ სიტუაციაში, ძალიან რთულ ბრძოლაში, და ვიცი ამ ქვეყანაში პოლიტიკური ბრძოლა რამდენად რთული შეიძლება იყოს და ზოგჯერ რამდენად ბინძური, ამაზე მოვდივარ. და ის ელემენტალური ნდობა, რომელიც უნდა იყოს პიროვნების მიმართ, რატომღაც ვრცელდება ჩემზე ასეთი კითხვები. მე მიმაჩნია, რომ საზოგადოებაში ეს კითხვები არ არსებობს. და მეორე, თუ კი რამე უნდობლობა არის, ან უფრო სწორედ ვარაუდი, ჰიპოთეტიური სიტუაციები, რომ აი რას იზამს, როცა იქნება არჩეული, გასაგები არის, რომ შეიძლება იყოს კიდევ ერთხელ ეს არის ამომრჩევლისთვის კითხვები და მან უნდა უპასუხოს ამ კითხვას. მაგრამ მაშინ რატომ არ არის სხვა მოთხოვნები? რატომ არა, მაგალითად, ჯანმრთელობის ცნობა? ხო შეიძლება, რომ მე ისე ალბათ გავხდე,
იმ დროისთვის, როცა ვიქნები არჩეული და მაშინ უკვე ჩემ ნებაზე აღარ იქნება ეს დამოკიდებული, ეს იქნება გარე პირობებზე და სიტუაციაზე. ამიტომ მაშინ ესეც მოვითხოვოთ, ჯანმრთელობის ცნობა, რაც სხვა ქვეყნებში, მაგალითად ამერიკაში, ჩვეულებრივი ფორმა არის. Da mere bevri kide savaraudo aris sheileba sva rame momevides kide sheileba gavgijde sheileba rame momevides avaria da moukte anu varaudebis momenti sheileba bevri iqos magra me ara mgonia da me mgoni vins aris juristi qola amashi dametakhveba mains rom CSKO-s kompetencia namdulat ar aris varaudebi momavalze CSKO-s kompetencia aris rom tkvas ვინ შეიძლება იყოს კანდიდატად დარეგისტრირებული, ამ საკითხზე კანონი პასუხობს ერთხელ და ორჯერ კონსტიტუციაში და საარჩევნო კოდექსში და ამბობს 1 2 3, არ ამბობს სხვას, რაც არ არის აკრძალული, ნება დართულია. ც ხა ჩვენ გავლილი გვაქვს რისი უკაცრავად ჩვენ გავლილი გვაქვს ერთად ძალიან ბევრი წლები საქართველოს ბოლო განვითარების და მე მგონი ნათელი არის რომ როცა მარტივი იურიდიული არგუმენტაცია აღარ ჭრის ეს ახლა ლაპარაკი მაქვს CSKO-ზე და თუ ვინიცობა და მე დიდი იმედი მაქვს კიდევ ერთხელ რომ ეს უკვე აღარ არის ასე სასამართლოსთან და მაშინ რა კითხვა ისმება თუ არა იურიდიული მაშინ რა მაშინ პოლიტიკური და როცა ამავე დროს ისმის ხელისუფლებიდან განცხადებები რომელიც სრულიად მიუღებელია როცა პოლიტიკური პარტია და მისი ხელმძღვანელი ამბობს რომ CSKO წინასწარ უფლება არ არსებობს ის კი არა რომ მე ვფიქრობ ასე მგონია და მე მართლა ბოლომდე არ ვიცი არ ჩავერევი მაგრამ ამბობს რომ უფლება არ გააჩნია და CSKO არ დაარეგისტრირებს და დაუბრუნდით სიტყვებს ზუსტ განცხადებას ეს არის პირდაპირი პოლიტიკური ჩარევა სხვა ამას შეფასება და ხასიათება არ არის. მართალი არის პრემიერს გაუკვირდა ჩემი აქცენტები. ეს აქცენტები არ არის. ეს არის პირდაპირ კითხვა. რა ხდება ამ ქვეყანაში, როცა ისევე მიუბრუნდით იგივე მეთოდებს, რისგანაც ოცნება თუ რამე ოცნება იყო, ეს იყო, რომ ჩვენ ამისგან გავთავისუფლდებოდით საბოლოოდ. ამიტომ ჩემი არის ბუნებრივი კითხვა, მისი გაკვირვება ნაკლებად. ალბათ უკეთიციან პოლიტიკური სიტუაცია ვიდრე მე. ხო, ეს იურისტები ნაკლებად ამბობენ სხვათაშორის იურისტებს ეს არ ეხება, იმიტომ ყველა იურისტები, ყველა კონსტიტუციონალისტები ამ კუთხით გამოვიდნენ, რომ მართალია, რომ არსებობს უფლება ამ კანონით, ამ კანონის ფარგლებში. ეხლა ეს არის უკვე პოლიტიკური ვარაუდი. კიდევ ერთხელ მე ვამბობ, რომ მე ვარაუდები არ მაინტერესებს, მაგრამ თუ სასამართლო არ დააკმაყობილებს ჩვენ სარჩელს ეს იმას ნიშნავს რომ სასამართლო იურიდიული არგუმენტებით და კანონით კი არ ხელმძღვანელობს არამედ სხვა მითითებებით ეს იქნება ძალიან ნათელი და ეს იქნება ქართულ დემოკრატიისთვის ძალიან მძიმე უკვე შედეგი არა მაგრამ პირველი პირობა და ჩვენ ხედავთ და მე მგონი უნდა გადავცილდეთ ამ ჩემ კაზუს რომელიც არის მხოლოდ ერთი ნიშანი რომელიც დამაფიქრებელი არის ჩვენს მომავალზე ეს ერთი არის და მე ვიქნები კანდიდატი არ ვიქნები კანდიდატი რა მოხდება ალბათ ეს არ არის დამანგრებელი ქვეყნისთვის ეს შეიძლება იყოს მაგრამ სხვა ნიშნები ჩნდება დღეს რომელიც ჩემთვის ქართულ დემოკრატიისთვის ძალიან მძიმე ნიშნები არის და ეს ძიმე ნიშნები გამოიკვეთა თუნდაც პრემიერის სიტყვაში.
ყველას ყველას უშლის ხელს, იმიტომ რომ ახლა ყველა ვიცით რომ უმრავლესობის კანდიდატი უკვე ვთქვით ხომ არჩეული არის მეგობრული ნიშნით. ნდობა ნათქვამიერებს უნდა ქონდეს, იმიტომ რომ პრემიერს მის მიმართ აქვს ნდობა. ეს არ ამგონია რომ იყოს პოლიტიკური კრიტერიუმი დემოკრატიულ ქვეყანაში არჩევნებისთვის. არჩევნები კეთდება მეტადრე პრეზიდენტის არჩევნები კეთდება იმ შეფასებაზე ამომრჩევლის მიერ გაკეთებულზე თუ რა თვისებები, რა პრინციპები, რა იდეებით ხელმძღვანელობს მომავალი პრეზიდენტი და ამის შესახებ უნდა გაკეთდეს მისი არჩევანი. და რადგანს მარგველაშვილის შემთხვევაში ამის შესახებ არაფერი არ ვიცით, მისი მესაჟებიდან გამომდინარე ვიცით, რომ მას უნდა ვენდოთ, თვითონაც იგივეს ამბობს, მას უნდა ვენდოთ, იმიტომ რომ ბიძინა ენდობა. კარგი. რაც ეხება დათო ბაქრაძეს, ის ასევე არის ფასადური კანდიდატი იმ მოძრაობის მიერ დაყენებული, რომელიც იცის, რომ დღეს რეალურად შანსები არ გააჩნია. უნდა რომ მინიმალური ადგილი შეინარჩუნოს ქართულ პოლიტიკაში და ეს არის კანდიდატი, რომელიც მოდის არა პრეზიდენტობისთვის, არამედ თავისი ბოდიშებით და იმითი, რომ მე არაფერი არ გამიკეთებია წინა ხელისუფლების დროს, არა ვარ არაფერზე პასუხისმგებელი. სხვათაშორის თურმე ერთ რამეზე არის პასუხისმგებელი მხოლოდ და ეს არის სამხედრო ბაზების გაყვანაზე. არ ვიცი, მაგრამ მე არ მახსოვს დათო ბაქრაძე ამ სიტუაციაში. მე მგონი ის იყო ევროატლანტიკური კომიტეტის თავმჯდომარე მაშინ, რომელსაც არანაირი კომპეტენცია არ ჰქონდა მოლაპარაკებებში, ასე რომ საკმაოდ სასაცილო არის, მე მიტყოდი. არ დამიმთავრებია ქალბატონ ბურჟანაძეზე არაფერი ვთქვა. ანუ ის არის მესამე კანდიდატი, რომელიც მოდის თემებით, სუფთა პოპულისტური თემებით, დემაგოგიური, იგივე ეს რელიგიური თემები, როცა აქაც ცოტა არ იყოს სასაცილო არის ეს ультрарелигиურობა, როცა ყველაფერი ვიცით მაინც და ანუ ან კიდევ პენსიონერების მიმართ ზრუნვა. მაგრამ სამივე კანდიდატი მე ვეტყოდი, რომ არც ერთს არ აქვს რეალურად ის წონა, რომ ამომრჩევლისთვის ეს იყოს გადამწყვეტი და სამივეს აწყობს, რომ არ იყოს სხვა კანდიდატი, რომელიც სხვანაირად დააყენებს საკითხებს, სხვა პრინციპებზე, დამოუკიდებლობაზე, ზეპარტიულობაზე, ეროვნულობაზე. მე მგონი ეროვნული ნიშნით არც ერთი კანდიდატი მაინდამაინც თავი არ მოყავს და არ ამგონია, რომ მათ უკან იდგას ეს პრინციპები. და არითმეტიკულად არავის არ აწყობს ჩემი კანდიდატურა, რადგანც ჩემი არ კანდიდატურის პირობებში ყველამ ვიცით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი სახში დარჩება. და ეს არჩევნებისთვის თავისთავად არის ძალიან ცუდი, რადგანც გასულ ოქტომბერში ჩვენ პირველად დავიბრუნეთ ნდობა არჩევნების მიმართ, რაც საკმაოდ ვიცით, რომ დაცემული იყო საზოგადოებაში. დავიბრუნეთ, დავიჯერეთ, რომ არჩევნებით შეიძლება შეიცვალოს ხელისუფლება. და ეხლა მიდის საწინააღმდეგო მიმართულებით, ესე იგი გვეუბნებიან, რომ არჩევნებს არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ მაინც არჩეულია უკვე უმრავლესობის კანდიდატი. არჩევნებს არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ უფრო მნიშვნელოვანი არის, რომ იყო მეგობარი რომელიმესი. არჩევნებს არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომელიმე კანდიდატი მოდის ისეთი ძლიერი ძველი პარტიისგან, რომ იქ რაც აქვს ხმები იმას მაინც მოაგროვებს. ანუ თურმე არჩევნები არაფერი. და ამიტომ ვამბობ, რომ დემოკრატიას ემუქრება ძალიან მძიმე პერიოდი, როცა არჩევნების მიმართ ნდობა ეცემა და როცა ლეგიტიმურობის მიმართ ეცემა ნდობა. რანაირი ხელისუფლება ეყოლება საქართველოს, როცა პრემიერი, რომელიც ერთადერთი არჩეულია როგორც პრემიერი და როგორც პარლამენტში ძალა, ყველამ ვიცით, რომ ის იყო არჩეული. ვიცით, რომ ნაციონალურ მოძრაობას უზურპირებული აქვს ნაწილი იმ 40%-ის, რამდენად არ ვიცით, მაგრამ ლეგიტიმურობაზე კითხვა და კითხვის ნიშანი ნამდვილად არის.
იმ დღესვე როცა გავა ივანიშვილი იმ დღესვე ისმება ლეგიტიმურობა კოალიციის რადგანაც კოალიცია თავისთავად და როგორც კოალიცია არ არის არჩეული არამედ მხოლოდ ივანიშვილისთვის და ივანიშვილის გამო გადის პოლიტიკიდან და გვიტოვებს ორ პიროვნებას ერთი პრეზიდენტი და მეორე პრემიერი რომლის ლეგიტიმურობის ერთადერთი ნიშანი არის პრემიერის გასულ პრემიერის ნდობა არც არჩევნები არც საზოგადოების ნდობა არც რამე ლეგიტიმურობა პოლიტიკური არამედ გასულ პრემიერის რომელიც არ ვიცით წასული არის სად იმის ნდობა ეს ქვეყნისთვის არის ძალიან მძიმე სურათი და მძიმე სიტუაცია მეტადრე ქვეყნისთვის რომელიც არის ძალიან ბევრი გამოწვევის წინაშე ამას ვხედავთ ეკონომიურად სოციალურად საერთაშორისო ფონზე რომელიც ამ რეგიონსაც ეხება ის დღეს რაც ხდება სირიაში და ამის მიმართ მაგალითად ჩვენ არ გვესმის ხელისუფლებიდან არანაირი სერიოზული პოზიცია საქართველო რომელიც უნდა არსებობდეს კავკასიაში საქართველოს რომელიც უნდა არსებობდეს ამ რეგიონში საქართველოს თურმე არაფერი სხვა არ აქვს სათქმელი ამ საკითხზე თუ არა შეშფოთება იმის მიმართ თუ რა მოუვიდა ხალხს რომელიც იღუპება ყოველდღეს რომელიც არის საზოგადოებრივი სწორი გზავნილი მაგრამ სახელმწიფო რა რა ემუქრება საიტკენ მივდივართ რა არის გამოწვევები ამ სახელმწიფოზე ამაზე არც არ არის ლაპარაკი და არც ერთი სამივე კანდიდატისგან ჩემს გარდა არის მის ამ კითხვების დასმა ჩვენ არაპოლიტიკურ სივრცეში გადავედით არადემოკრატიული გვემუქრება მაგრამ არაპოლიტიკურში უკვე ვართ განცხადებები რაც ისმის პრემიერიდან არ არის პოლიტიკური განცხადებები უკვე საზოგადოებრივია შეიძლება. შეიძლება, მაგრამ ქვეყანა სად არის? სად ვტოვებთ ქვეყანას რა დღეში? სხვათა შორის ეს არის ერთი ნაწილი, რადგანაც თვით კონსტიტუცია ძალიან მკაფიოდ როცა აწესებს რა ფუნქციები და რა უფლებები ექნება პრეზიდენტს, აქცენტს აკეთებს საგარეო ურთიერთობებზე, წარმომადგენლობაზე და ამ კუთხით მისი პასუხისგებლობაზე. მაგრამ ეს არის ერთი ნაწილი და უფრო მნიშვნელოვანი ნაწილი ქვეყანაში, სადაც ყველა ნიშნებს არასტაბილურობის ხედავთ დღეს. თავარი რაც ჭირდება ქვეყანას და ამ პრეზიდენტის როლში ეს არის სახელმწიფოებრიობა ანუ გაგება იმისი თუ რა არის სახელმწიფო და ეს როგორც ჩანს არავისში არ არის გვიჭირს ჯერ კიდევ დამოუკიდებლობის მერე გავიდა 20 წელზე მეტი და გვიჭირს გაგება თუ რა არის სახელმწიფო რა სჭირდება სახელმწიფოს და რა არის ჩვენი პასუხისგებლობა, ვალდებულება სახელმწიფოს წინაშე. არა მხოლოდ გარეთ, რაც არის ძალიან დიდი ნაწილი, მაგრამ ასევე შიგნით. როგორი უნდა იყოს ის პრეზიდენტი, რა პრინციპები უნდა ქონდეს იმ პრეზიდენტს, რომ ის იყოს სტაბილურობის მომცემი ქვეყნისთვის, რომ ის იყოს გამაერთიანებელი ქვეყნისთვის. ეს სიძულვილი და დაპირისპირება, რომელიც სუფევს საქართველოში უკვე 20 წელია, ეს უნდა მორჩეს. ანუ დღეს აპელირება, როგორც ზოგიერთი აკეთებენ, იმაზე რომ უნდა აღდგეს რაღაცა გაურკვეველი სამართლიანობა, არა, დღეს უნდა აღდგეს კანონის უზენაესობა. ამიტომ ვდარდობ მე ჩემ კანდიდატურაზე, როგორც ერთ-ერთი მაგალითი იმისი, რომ შორსა ვართ ამ კანონის უზენაესობის. კანონით უნდა დაისაჯოს, ვინც უნდა დაისაჯოს და კანონით უნდა ჩვენ დავინახოთ, ვინ და რა იყო ჭორი და რა იყო რეალური დანაშაული, რომ ჩვენ ხვალ შეგვეძლოს და მეპირადად თუ კი ვიქნები არჩეული, შევძლო ვიყო მართლაც ყველა ქართველის პრეზიდენტი, იმიტომ რომ მე მეცოდინება, ვინ არის ის, ვინც დააშავა,
darum was unter Marktplatz tavisi sarjeli khados magram danarchenebi politikuri danashauli araris danashauli da qola eseni da qola saaks upleba ro iqos khvalindeli sakartvelos mokalake da es gamaertianebeli roli im dres im dros rotsa akit muslimebs ze ragatseps qvebian da sruliat miugebel operatsiebs martaven როცა ჩვენ პატარა ბომბებს, ნაღმებს გვისვამენ ჩვენ ტერიტორიაზე და ვინ გვისვამს ამ ნაღმებს? ხო ძალიან დიდი ხანი არის, ვიცით. ოღონდ ამ ნაღმების მოშორება არც ომით არ ხდება და არც კონფრონტაციით. ჩვენში ხდება ამ ნაღმების მოშორება ჩვენი სახელმწიფოების გამყარებით და საზოგადოების ჩამოყალიბებით. ჩვენ როცა საქართველო ერთი არის, გაერთიანებული და არა შიგნი დაშლილი და დაპირისპირებული თავისი ყველა ვამბობ ეთნოსებით, ყველა რელიგიებით, როცა ქართველი მოქალაქეები ერთად დგანან, მაშინ ვერც ერთი მეზობელი თუ მტერი ვერაფერს ვერ გვიშვება. ვერ გვიშვებოდა წარსულში და ვერც მომავალში. ასეთი პრეზიდენტი ჭირდება საქართველოს. გადაღებაზე რა უნდა გითხრათ მე? ხო, ნათელი არის, რას ფიქრობ გადაღებაზე. სხვათაშორის მაინტერესებს შეიძლება ჩემზე რაც იყო და არ ვიცი მაქს თუ არა უფლება რომ მოვითხოვო პირადი ნიშნით რომ გამოვიძიო ეს მასალები. მაგრამ სერიოზულად რომ მიუდგეთ საკითხს, რომელიც სერიოზული არის, მე პრინციპულად მაინდამაინც არა ვარ განადგურების მომხრე. იმიტომ რომ შეიძლება რომ ამ მასალებში იყოს ის ნაწილი მტკიცებები, რომელიც დასჭირდება სასამართლოს იმისთვის, რომ სასამართლო იმჯელოს ფაქტებზე და არა რაღაცა ნათქვამჭორებზე და წინასწარ გადაწყვეტილ დასკვნებზე. ჩვენ ყველაზე უფრო და ეს შევარდნაძის პერიოდიდან საქართველოსში გვჭირდება რეალური სასამართლო. სასამართლო, რომელიც კანონით ხელმძღვანელობს და რომელიც ფაქტებით და ფაქტებზე დაყრდნობით გამოაქვს თავისი გასაჩენი. და თუ ამ კადრებში, და მე არ ვიცი საკმარისად თუ მართლა რა არის და როგორ არის და მე თუ კარგად გავიგე, კომისია მუშაობს იმაზე, რომ გაარჩიოს რა უნდა განადგურდეს და რა არა. ამიტომ მე ჩემ თავს უფლებას არ მივცემ, რომ რაღაცა კატეგორიულად ვიმჯელო იმაზე, რაც არც მინახავს და არც უნდა ვნახო. მაგრამ ვიტყოდი, რომ თუ იქ რამე არის, რაც შეიძლება ხვალინდელ სასამართლოებს გამოადგეს, ნამდვილად არ უნდა განადგურდეს. ჩვენ გვაქვს ძალიან მძიმე პრეცედენტი ამ კუთხით, როცა ჩვენი არქივებიდან განადგურდა ყველაფერი ის, რაც ეხებოდა იმ ადამიანებს, ვინც მუშაობდნენ კაგებესთვის და ამიტომ ყველა ის მოთხოვნები, რომელიც დგება, რომ აი კანონი მივიღოთ და ის ადამიანები გავააშკაროთ და საჭირო არის, რომ ჩვენ გავანთავისუფლოთ პოლიტიკური სპექტრი ამ წარსულისგან, ჩვენთან შეუძლებელია და ამიტომ მე ყოველთვის წინააღმდეგი ვიყავი ამისი. შეუძლებელი არის იმიტომ, რომ არა გვაქვს ამისი არქივები. არა იმიტომ, რომ არ შეიძლება, იმიტომ, რომ ჩვენ არა გვაქვს არქივები და ეს არქივები არის დღეს შენახული მხოლოდ და მხოლოდ მოსკოვში. ასე რომ ჩვენ ვაძლევთ მაშვინ, თუ ამ კუთხით წავედით, ვაძლევთ ხელში მოსკოვს იმის საშუალებას, რომ მანიპულიროს ამ საკითხით, რაც არის დამანგრეველი ქვეყნისთვის. ამიტომ ჩვენ ეს უნდა დავივიწყოთ და ის ფურცელი დავხუროთ და წავიდეთ წინ. საერთოდ უნდა ვიაროთ წინ. მაგრამ ეს ფაქტები, რაც არსებობს, ალბათ საჭირო არის ნაწილი ყოველ შემთხვევაში იყოს შენახული მომავლისთვის. მაგრამ სხვა რამეს ვიტყვი კიდევ. გამოძიებები. მე ძალიან მიკვირს, რომ თურმე დრო არის იმისთვის, რომ გამოძიება მიმდინარეობდეს მინარეთზე და როგორ და რა საბაჟო გადახთილი არის თუ არ არის გადახთილი და როგორ შემოვიდა და არ მიმდინარეობს, ყოველ შემთხვევაში ვერ ვხედავთ და არ გვესმის ამის შესახებ გამოძიება თავარ საკითხებზე, განმუხურზე, ლაპანხურზე, იმაზე, რომ იარაღი მოპოვებული იქნა
იმავე ადგილას, სადაც ეს ფირები იყო სამეგრელოში, მაგრამ იმი არაღზე, არავინ არაფერს აღარ ამბობს, რატომ ძალიან მიკვირს, იყო გამოძიებული თუ არ იყო, ან კიდევ ის ვითომც ალ-ქაიდას ფირები, რომელიც აღმოჩნდა, რომ არ არის ალ-ქაიდა, მაგრამ რა არის. Მე მგონი, რომ ჩვენ საზოგადოებას სჭირდება პასუხი ძალიან ბევრ ამ ტიპის საკითხებზე, რომელიც ალბათ უფრო მნიშვნელოვანი არის, ვიდრე ისეთი საკითხები, რომ სადაც ჩვენ ვხედავთ პროვოკაციის ხელს ძალიან მარტივად. მე მგონი საზოგადოებისთვის ალბათ იქნება როგორც ჩემთვის, ეს საკითხი განხილულია. ეს საკითხი განვიხილეთ, როცა ზვიად გამსახურდია გამართა რეფერენდუმი დამოუკიდებლობაზე და იმის მერე ყველა ფორმები, რომელიც არის აღდგენა ერთი კუთხით ან მეორე კუთხით, მცდელობები იმ საბჭოთა კავშირის აღდგენის ან იმ მიმართულების აღდგენის, მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ საქართველოში ამის მიმართ არ არსებობს არანაირი მზადყოფნა და ეს საკითხი განხილული კი არა, დახურულია. ამიტომ ძალიან მიკვირს. მე მგონი, რომ ჩვენი მიმართულება ნათელი არის. ეს არის ევროპა, არა იმიტომ მაინდამაინც და მე ამის თქმა შემიძლია ყველაზე უფრო, იმიტომ ჩემში არანაირი ეჭვი არ იქნება თუ რას რატომ ვამბობ ამას. მიმართულება იმდენად კი არ არის, რომ გავწევრიანდეთ დღეს ან ხვალ იმ თუ ამ ორგანიზაციაში. მიმართულება ნიშნავს სხვა რამეს, რომ ღირებულებები, რომელიც არსებობს ევროპაში, არის საქართველოს ღირებულებები. ჩვენ ამ ხრივ ვართ ნაწილი ევროპული ოჯახის და ამდენად ასევე ამერიკული, დასავლური, იმიტომ ეს იგივე ღირებულებები არის. სხვაგან მსოფლიოში არ არსებობს ოჯახი, რომელიც ატარებს იგივე ღირებულებებს და ამდენად ჩვენი დამოუკიდებლობის, ჩვენი მომავლის, ჩვენი სახელმწიფოებრის, რომელიც ძალიან შერყეული არის ვიტყოდი დღეს, დამცველი სხვა ოჯახი არ არსებობს. ამიტომ ჩემთვის გაწევრიანებას არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ შეიძლება ხვალ გადავწყვიტოთ, რომ ჩვენ ინტერესებში, ეკონომიური ან სხვა, შეიძლება შვეიცარიის პოზიცია უფრო მისაღები იყოს და უფრო საინტერესო, ვიდრე მაინდამაინც გაწევრიანება. და არ ვიცით ევროკავშირი თვითონ რა დღეში იქნება, ერთ ხუთ წელიწადში აქედან, მაგრამ იმ ოჯახში ყოფნა და იმ ოჯახის მიერ ჩვენი მათთან ერთად მდგომას აღიარება, ეს არის ჩვენი ერთადერთი მომავალი. სხვა მომავალი საქართველოს არ გააჩნია, თუ არა მისი სახელმწიფოებრიობის განადგურება და მაშინ ვიქნებით ქვეყანა, რომელიც იქნება ტერიტორია, როგორც ჩვენი ორი ნაწილი, რომელიც დღეს არიან ტერიტორიები ამ რეგიონში. და ამ რეგიონს საშინლად ჭირდება საქართველო როგორც სახელმწიფო. Yeah.